Magali care sunt? Să Didi mazoba. Artık Haresiyani prodüksiyonu bir kere bu. Se kontrolü midi spatu? Kontrolü midi, pirolu. Დღეს სახელზე არის გამართული ტექსტილის ფაბრიკა, რომელიც ემსახურება ჩვენ სამაყო ჯარს. Და ყველაფერი იკერება აქ ამ ფაბრიკაში. 450-მდე თანამშრომელი მუშაობს, რომლებიც ქმნიან ამ ძალიან მაღალი ხარისხის პროდუქციას ჩვენი ჯარისთვის, ჩვენი სამაყო ჯარისთვის. Და რა თქმა უნდა, მისაწამებელია ის ფაქტიც, რომ ჩვენ გარეთ შეკვეთები აღარ გვაქვს უცხოეთში. Მანამდე მოგესმის წლების განმავლობაში იყო პრობლემა ხარისხის და ზოგადად მოწოდების და ეს პრობლემა მთლიანად არის აღმოფხვრული. Ამას გარდა დაახლოებით 20-დან 30%-ამდე ეკონომიაც გვაქვს და რა თქმა უნდა ჩვენ თვითგურებულებაში ამ ყველაფერს უკერავთ ჩვენს ჯარს და რა თქმა უნდა ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი. Ასე რომ კიდევ ერთ მე მინდა მადლობა გადაუხადო ბატონ ჯუანშერს, დელტა ტექსტის ხელმძღვანელობას, ყველა ამ პროექტში ჩართული იყო და ახორციელებს ამ ძალიან მნიშვნელოვან პროექტს.